Eterchia Kurier, Samsadze, Ahalambeps, Tamar, Urușadze, Gagatsot. Arasul Sonoibze, Savara, Dugar, Nelik, Medevis, Pacte, Vimereci, Gavcelebul informații, Skoli Samarši, Dodaxis, Mzgori, Mosoleb, Sitkoire, da, Pizikura, da, Vitroibda. Mosoleb, Mam, Mumhtarișe, Sahem, Šobleb, Suam, Besris, Šemdegat, Sakmeši, Policija, Čerto. Pactis, Gahma, Urobi, Šemdeg, Tanam, Debuba, Datova, Irtertis, Skolis, Director, Maromelis, Mzgori, Smeuglia. Și ne-a găsat pe Samnitrom, Gamudzeba, Asor, Mudzda, Merte, Muhri, Daitskom, Šobleb, Istanes, Rabit, Gamuikit, Hnen, Arasul Sonoibi. Da ara ერთი საგამოძიებო მოქმედება მათ შორის დამატებით გამოიკითხნენ საქმესთან შემხებლობაში მყოფი პირები, სკოლის მოსწავლეები და პედაგოგები. Გამოძიების ფარგლებში მოხდება ყველა იმ პირის დაბარება, ვისაც აქვს ნებისმიერი ინფორმაცია საქმესთან დაკავშირებით. Dai, ubral, te gubrebi, dai. Ahla, foarte bune. Sfara, dai, nu. Nu, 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 Savaradu damnășau să aflubele bidetele bzear sau broben. Mumhtar de salvare ucert arasul sol nebis ojahșit. Soplis mă să aflubele bznațele cheat să aflubele mumhtar și să aflubele informația act, tumța pact este da gireba ucert. Tato, tana de bărbat. Mize zirar, istu ara peri mohtar. Ara, arunda me ucă, magasi se meșală. Nirve vrume mi așe, mi zile ucă, am tana de bărbat za copnau. Ara pele, copile, ikit tret zadi, te gerarien izbașu. Tertmet zel zadi, da, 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 Mere am zis, iar eu am avut suda, i-i chitra, i-i mohta arvici. Scolis am spus că se mușeau, da, genetul nu da, dar e da, bușeus. Da, mi-e didihania, magra, mi-e verci armomit genia, ce mă șuido, verci armomit genia, rumen magizga, negi am val mohta. La vara, ca să George, mi-i slăbdi, ca surat mi-i slăbdi, ca să. Ah, imediat ca scriuri, mi-i tomorom, cheli zerzele, tatica, ubralu am bauzi, armomta raise. Sakmes ombudsmeni შეისწავლის Levan Yoselian საგამოძიებო ორგანოების დროული და ეფექტიანი რეაგირებისკენ მოუწოდებს გავრცელდა განცხადება. 6 მაისს სოციალურ მედიაში გავრცელდა არასრულწლოვანის მიმართ განხორციელებული სავარაუდო სექსუალური ხასიათის ქმედების ამსახველი ვიდეო კადრები. Ამ დროისთვის სახალხო დამცველის ხელთარსებული ინფორმაციით საქმეზე დაწყებულია გამოძიება. Ომბუდსმენი მოუწოდებს საგამოძიებო ორგანოების დროული და ეფექტიანი რეაგირებისკენ. Ამავდროულად აუცილებელია ყველა იმ პირის იდენტიფიცირება, ვისი მხრიდანაც განხორციელდა არასრულწლოვანის სავარაუდო უფლება დარღვევის ფაქტები. Მნიშვნელოვანია იმ ბავშვის საჭიროებების შეფასება და შესაბამისი ფსიქოსოციალური სერვისების მიწოდება, ვის მიმართაც სავარაუდოდ ადგილი ჰქონდა აღნიშნულ ქმედებებს. Ამასთან მოუწოდებთ ყველა მედია საშუალებას, მიუხედავად მაღალი საჯარო ინტერესისა, მაქსიმალურად უზრუნველყონ ბავშვების კონფიდენციალურობის დაცვა და მათი საუკეთესო ინტერესების გათვალისწინება, რათა მათ შორის არ მოხდეს არასრულწლოვანთა რეტრავმატიზაცია. სახალხო დამცველი მანდატის ფარგლებში საქმეს შეისწავლის აღნიშნულია განცხადებაში. Ახალი დეტალები ეგრეთ წოდებული call center-ების სავარაუდო საქმეში. Გავრცელებული დოკუმენტები თირკვევა, რომ აღმშენებლის 75 ნომერში მდებარე დალუქური შენობა შიპლს მისანს ეკუთვნის, რომლის 25% გიორგი ვაშაძის ძმა დავით ვაშაძე ფლობს. Ამავე საბუთების მიხედვით ვაშაძის კომპანიამ ფართი დავით არახამიას ძმის კომპანიას შიპლს Lions 7 Groups მიაქირავა. Მხარეებმა ხელშეკრულება 13 აპრილს გააფორმეს. Საქმეს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური იძიებს. Უმრავლესობა აქცენტს ვაშაძის პარტიის წევრების ურთიერთგამოძიებას მომრიცხავ ინფორმაციაზე აკეთებს და თვლის, რომ განმარტებები არადამაჯერებელია და დანაშაულებრივ სქემასთან ოპოზიციის ნაწილის კავშირები ერთმანეთს საეჭოდ ემთხვევა. ოპოზიცია კი ისევ საგამოძიებო კომისიის შექმნას ითხოვს. აღმაშენებელ 75-ში არსებულ ოფისში სამართალდამცველები ორი დღის წინ გვიან ღამით შევიდნენ დალუქეს ტერიტორია და ამოიღეს კომპიუტერული ტექნიკა. Ლევან ფანცხავა, კურიერის ეთერში. Ლევან, დეტალებს ველოდები ჩვენგან. Არსებული დოკუმენტებით ირკვევა, რომ დავით არახამიას ძმამ აღმაშენებლის 75 ნომერში კონკრეტული ფართი იქირავა სწორედ გიორგი ვაშაძის ძმისგან. Საუბარია დავით ვაშაძეზე. Მე გეტყვით, რომ
სამი დღის წინ შევიდნენ საგამოძიებო უწყების წარმომადგენლები აღმაშენებლის 75 ნომერში ამოღებულია კომპიუტერები, გარკვეული ტექნიკა და აქ საუბარია სავარაუდო კონცენტრების არსებობის საკითხზე. თავიდან არაერთ გვაროვანი განცხადებები კეთდებოდა პარტიას სტრატეგია აღმაშენებელში, თუმცა ამის შემდეგ ისინი აცხადებენ, რომ ეს კონკრეტული ფართი, სადაც საგამოძიებო მოქმედებები ჩატარდა, მის ძმას, ანუ გიორგი ვაშაძის ძმას არ ეკუთვნის და ამბობენ, რომ მათ კავშირი ეგრეთ წოდებულ კონცენტრების საქმესთან არ აქვთ. ოპოზიციის ნაწილი კი ითხოვს საგამოძიებო კომისია შექმნან კანონმდებლებმა, რადგან ყველა კითხვას, რომელიც არსებობს კონცენტრების საქმეებთან დაკავშირებით, პასუხები გაეცეს. ეს არის ანონიმკაზე ეგრეთ წოდებული დაყრდნობით გავრცელებული ინფორმაცია და სირცხვილია, ვინც ეს დაგეგმა საერთოდ პირდაპირ ვიტყვი. და საგამოძიებო სამსახურების განცხადება ჩვენ არ გვინახია. ახსენებენ გიორგი ვაშაძის ძმის გვარს, რომელსაც 25% აქვს, რომელსაც სასტუმრო აქვს იმ შენობაში და არ ახსენებენ სხვა ადამიანებს, ვისაც ნამდვილად ეკუთვნის ფართი და ასევე არ ახსენებენ იმ ფირმას, ვინც კონტრაქტი დადო ამ სხვა ადამიანთან. ამიტომ ეს არის აი 28-27 წლებში ხდებოდა ესეთი ანონიმკების საფუძველზე, ანონიმურ დასმენის საფუძველზე ადამიანების ხალხის პრებად გამოცხადება. იმაზე უკეთესი რა შეიძლება ვქნათ, რომ გავაკეთოთ საგამოძიებო კომისია და მთელმა ქვეყანამ გაიგოს რეალურად ვინ დგანან ამ კონცენტრების უკან. მით უმეტეს თუ ოპოზიცია დგას, ჩვენი რისკი არ არის ის, ანუ მთლიანად ოპოზიციის რისკი არ არის ეგ და ამის მიუხედავად, აი საუკეთესო საშუალება, რომ ამდენ სპეკულაციას, რომ იმას კონცენტრი აქვს, ამას არ აქვს და მერე მიდის ერთმანეთზე გადაბრალებები, აი ამდენ სპეკულაციას. ერთი საგამოძიებო კომისია არის საკმარისი იმისთვის, რომ ყველა კითხვას პასუხი გაუწეთ. მართალ გუნჩი აცხადებენ, რომ ოპოზიციონერების განცხადებები ბუნდოვანია, არადამაჯერებელია და აქედან გამომდინარე საეჭვა მათი კავშირები კონცენტრების საქმესთან დაკავშირებით. ხელისუფლების წარმომადგენლების განცხადებით უნდა დაველოდოთ გამოძიება, სწორედ გამოძიება გასცემს ყველა იმ კითხვას პასუხს, რომელიც არსებობს ამ საქმეების ირგვლივ. ადამიანების მიმართ, რომელთა ქმედებაშიც ძმები, დები, უახლოესი ნათესავები, სამეწარმეო საქმიანობაში, ერთ პატარა შენობაში არსებული რაღაცა სხვადასხვა აქტივობების მიმართ აბსოლუტურად აბსურდულად ბრძანებენ, რომ არ არიან საქმის ყურში. ეს ადამიანები თავის თხვილში ისე არიან ახლართულები, რომ წყობიდანაც გამოდიან, შეურაცხყოფაზეც გადმოდიან. თუ მართალი ხარ, შეკ აი დედმამიშვილო, აცალე სამართალდამცავებს, სულ ორი კაცი არიან პარტიაში და პარტიის თავმჯდომარეს საწყობის გამგე ამხელს, რომ იქ ჰქონდათ კომპიუტერები შენახული. როგორ შეიძლება ორ კაციან პარტიაში არ ჰქონდეს ადამიანს ინფორმაცია? რა საგამოძიებო კომისიაზე უნდა ვისაუბროთ იმ ადამიანებთან დაკავშირებით, რომლებიც თავად არიან ჩართულები, როგორც იკვეთება. აღმაშენებლის 75 ნომერში საგამოძიებო მოქმედებების სამი დღის წინ ჩატარდა, ამოღებულია გარკვეული ტექნიკა, საუბარია სავარაუდო ეგრეთ წოდებული კონცენტრების არსებობის შესახებ. მადლობა კურიერის ეთერში, ლევან ფანცხავა საუბრობდა. გოგებაშვილის ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის ბრალდები დაკავებულ კახაბერ კამბლაძეს პატიმრობა შეეფარდა. არ დაკმაყოფილდა ადვოკატის შუამდგომლობა 10000 ლარიანი გირეოს. 4 აპრილს თბილისში გოგებაშვილის ქუჩაზე ერთი ადამიანი მოკლეს და ორი დაჭრეს. დაცვის პოლიციის პირადი დაცვის სამმართველოს უფროსი ინსპექტორ კახაბერ კამბლაძეს თავდაპირველად განზრახულობისა და ცეცხლსასროლი იარაღის მარცხსაწინააღმდეგო ტარების მუხლებით ედავებოდნენ, თუმცა მოგვიანებით ბრალი გადაკვალიფიცირდა. მას პროკურატურა დამნაშავე შეპყრობისთვის აუცილებელი ზომის გადაცილებით მკვლელობას ედავდა. ჩვენს მხარეს თავიდან ჰქონდა სტრატეგია იმ ასებული მდგომარეობით, სტრატეგია იმასთან დაკავშირებით, რომ იყო აუცილებელი მოგერიება საქმის გაცნობის შემდეგ. აბსოლუტურად უფრო დავწმუნდით ამაში და საქმის მასალებმა უფრო მეტი წმენა და საფუძველი მოგცა იმისა, რომ ასებითი განხილვის დროს ჩვენ დაცქვეშ ყოფი აუცილებლად გამართულება. რაც შეეხება აღკვეთ ღონისძიებას, აუცილებლად გავასაჩივრებთ და 114 მუხლითაც კი არ არსებობს საქმეში რაიმე მტკიცებულება. გადაცდომა გამოიხატა სწორედ იმაში, რომ საფრთხე
agar iqo realuri damnashave piri romelis ekhla gardasvlelia uprosoret gardasvleli piri romelmats margvelashvils miaqena dazianebebi apirebda mimalvas da akedan gamomdinare braldebus unda etsata qvelaperi rom tavidan aetsilebina es shedeg vistan ertat sar unda qopeliqo shinaga sakmeta saministros mokmedi tanamshromeli iqo da evaleboda upro magali standardebit mokmedeba vidre chveulebriu mokhalakis Aravina runa da am cross chun khoganas rom iseti tsesebit migiqebt rogorits chuen guinda am chesaqeb santradisa da khonis mgdel tavarma kadagebisas ganzqada. Me upe sabas kmi tun cheetsada sakartvelos tsesebis da traditsiebis ganadgurebas dges istoriashits ki ari khseneba. Arts me meshinia, arts chuen mrels eshinia da arts eklesias ari eshinia. Es aris sruli cheshmartdeba da amas davitsavt ganzqada me upe saba. Ginda dazeti migiqebit. Ar ginda kargat itot. Tu chuen gapt Tveni tsesebi da traditsiebi. Nașii te tu nevarebă. Ce nu prometi cums? Dar avem narul de utras, cartole, dar avem narul de daem utras. Ce ați văgat as? Rogfem, ise dice se vii bigi că drobăr ce ai gminda. Aba și ai țăde. Sa cartoloși. Ce se vii de tradiție, vii gana pură. Dar vii ce ai țăde? Te zi istoria și zi are țăde. Am văzut ce da pchila dicau. Rodezați, am văgat as. Ise ai se vii de, ise au grăbit. Rogoș tu ai gândit, dar aici se rogoș și sunt să curăț. Arți mă meșini, arți să-ți vreau să meșini, dar arți eclesia să are și mine. Am zis mă vizat să-ți vă văd. E să restrui ce-și mă rinde, pentru ce le-am îți dau lăsat. Tbilisi Europis dreghebi gzeldeba urbelianebis moidanze dges uqve shvedetis kultura tsarmodgeneli imarteba svadasva kulturuli ghonizeba kulinariuli show tojinebis teatri shvedi avtorebis signebis gamopena gaqida moqobilia shveduri kafeebi shvedi mogverlebi kartoli stumrabistvis impereben ghonizeba mtarobis administratsiis organizebit mimdinareobs elita andguladzea kurieris etershi elita gismet Tamar Sakartveloshi, rogorc adgilobrivs, mat shoris chamosos stumnebs, aks shesadzlebloba im kveqnebis traditsias gaeston da kulturas, romlebits Evrokavshiris tamshdomare kveqnebs tsarmoadgenen. Gushin Espaneti, dges Shvedeti, Shvedeti zalyan male gadaibarebs Espanetidan tamshdomareobas da soret dges ak Orbelianis moedanze tsarmodgeneli aris Shvedetis saimpos shesakhep informatsia Sakartvelosa da Shvedetis shoris urtiertoba, svadasva mimartulebebit, mat shoris sporti, aseve ganatleba, tsarmodgeneli ikneba zustad 5 საძე აქ კულინარიული შოუ სპეციალურად საქართველოში შემზარეული არის ჩამოსული და ადგილობრივებს ექნება შესაძლებლობა რომ შვედური კერძები დააგემონონ ასევე აქ ასტრიდ ლინდგრენის ცნობილი ნაწარმოების პერსონაჟები გაცოცხლდება პატარებისთვის პეპი გზელი წიდა კალსონი მოკლედ სასიამოვნო შოუ ელოდება აქ მოსულ ადამიანებს ეს ევრბელიანის მოედანის სწორედ პატარა შვედეთად გადაიქცევა. 5 საათიდან ველოდებით მოსულ სტუმრებს პირველ რიგში პატარებთან ერთად, იმიტომ რომ სასცენო პროგრამა იქნება სპექტაკლი კარლსონი ტერიტორიაზე აუცილებლად ისეირნებს პეპი გრძელი წინდა, რომელიც გაერთობს ბავშვებს. ასევე ჩვენთან სტუმრად იქნება შვედი შეფი გუსტავ ლეონჰარდი, რომელიც ქართულ კოლეგასთან ერთად წარმოადგენს ქართული და შვედური კერძების კოლაბორაციას, ხოლო საღამოს 7 საათიდან სპეციალური სტუმრები იქნებიან ფოლკშემსრულებელი Sofia Carlsoni და pop ansambli Rilton Svaneri. Europis dghebis pargilebshi soret Espaneti da Shvedeti is kveqnebi gakhlavt romlebits Eurokavshiris tavshdomare kveqnebi arian tsels. Chventvis zalyan mishnolovania ro soret amori kveqnis kultura gaetsno kartul sazogadavebas, gagvetsvala chven kulturuli programebi da kidev upro metat davakhlovdet eurointegratsiis gzaze. Ძალიან მალე დაიწყება აქ ძირითადი ღონისძიებები ორბელიანის მოედანზე მოწყობილია სცენა სადაც საქართველოსი ჩამოსული შვედი მომღერლები შეასრულებენ სხვადასხვა მუსიკალურ ნაწარმოებებს აქ მოსული ადამიანებისთვის საქართველო უერთდება ევროპის დღეებს რომელიც 70 წელზე მეტია უკვე აღინიშნება. მადლობა კურიერის ეთერში ელიტა ანდღულაძე იყო. Tilit rusulma ძალებმა სარაკეტო იერიში მიიტანეს იზიუმის რაიონის ქალაქ ბალაკლიაზე. წინასწარი ინფორმაციით დაშავებულია 5 მშვიდობიანი მოქალაქე. 51-ჯერ დაბომბეს ხერსონის ოლქი. სამიზნე საცხოვრებელი კვარტალი გახდა. დაიღუპა 6 და დაიჭრა 4 ადამიანი. ღამჭურვების როლის ნიკოპოლის მიმართულებით დაიღუპა 1 ხანდაზმული ქალი, დაშავდა 3 ადგილობრივი. აფეთქებების ხმა ისმოდა მიკოლაევშიც. დაიბომბა სუმის ოლქის საზღვრისპირა ტერიტორიები. უკრაინამ აზოვის ბატალიონის 45 სამხედრო ტყვე დაიბრუნა. ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტი აცხადებს.
Сьогодні важливий день. Тільки гундма русули тқловидан киде 45 меомрис дабрунеба моахерха. 42 мамакаци да 3 кали исини ყველანი აზოვსტალს იცავდნენ. ეროვნული გვარდიელები 35 რიგიტი და სერჟანტი 10 ოფიცერი. ჩვენ უნდა დავაბრუნოთ და დავაბრუნებთ ჩვენს ხალხს რუსული ტყვეობიდან. Მადლობელი ვარ ჩვენი გუნდის რომლებიც ამ გაცვლაშია ჩართული. ბუდანოვი, ერმაკი, უსოვი, მალიუკი, ლუბინესი. Მადლობა ბიჭებო. შევხვდი ამერიკის ერთ-ერთი უძლიერესი შტატის იუტას წარმომადგენლებს. Განვიხილეთ ჩვენი თანამშრომლობა. ეს არის კარგი მაგალითი იმისა, თუ როგორ შეუძლია კონკრეტულ შტატს დაგვეხმაროს თავისუფლებისა და ხალხის დაცვაში. Და კიდევ ერთი რამ, უკრაინის პრემიერ-მინისტრი და უკრაინის პირველი ლედი წარმოადგენენ ჩვენს ქვეყანას დიდ ბრიტანეთში, სადაც მეფე ჩარლზ მესამისა და დედოფალ კამილას კორონაცია გაიმართა. მთელი უკრაინელი ხალხის სახელით ვულოცავ მის უდიდებულესობას, უკრაინის ნამდვილ მეგობრებს, ამ ისტორიულ მოვლენას, რომელიც ბრიტანეთის მონარქიის ახალი ეპოქის ათვლას იწყებს. ჩემთვის დიდი პატივი იყო მის უდიდებულესობასთან პირადად ლონდონში შეხვედრა. Მახსოვს ჩვენი საუბარი, მახსოვს გულწრფელი ემოცია უკრაინისა და უკრაინელების მიმართ. Მადლობა მხარდაჭერის. ბატალიონო 93 თურქეთი არჩევნებისთვის ემზადება. ქვეყანა პრეზიდენტს 14 მაისს ირჩევს. არჩევნებში ერდოღანის მთავარი ოპონენტი აცხადებს, რომ თურქეთის რესპუბლიკის ბედს ერთი ადამიანის ხელში არ დატოვებს. ამის შესახებ 6 პოლიტიკური პარტიის ერთობლივმა კანდიდატმა ქემალ ქილიჩდაროღლუმ სტამბოლში 10,000-ობით ამომრჩეველის წინაშე განაცხადა. გამოკითხვების თანახმად ის მოქმედ პრეზიდენტს რეჯეპ ტაიპ ერდოღანს მცირე უპირატესობით უსწრებს. ერდოღანი მოქალაქეებს დღეს სტამბოლში რო ადამიანებს პროპლას როლას ტეხასში შემთხვევა ერთ-ერთ სავაჭრო ცენტრში მოხდა. თვითმხილველების ინფორმაციით უცნობი მამაკაცი გარშემო მყოფებს განურჩევლად ესოდა. პოლიციამ შეერღებული პირი ადგილზევე მოკლა. მათი ინფორმაციით ის მარტო მოქმედებდა. შემთხვევის შედეგად დაშავებული 7 ადამიანი და 3-ის მდგომარეობა კრიტიკულია. მოტივი უცნობი. კანდის პროვინცია ალბერტაში ტყის ხანძრის გამო საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა. საცხოვრებელი ადგილის დატოვება 25,000 ადამიანს მოუხდა. დამწვარია სახლები. ხანძარს 100 მეტი კერა აქვს და დაახლოებით 122 ჰექტარზეა გავრცელებული. სტიქიას ხელს ძლიერი ქარიც უწყობს. ალბერტას პრემიერ-მინისტრმა სიტუაციას უპრეცედენტო უწოდა. სტიქიის ზონაში სახანძრო ვერტმფრენები და საჰაერო ტექნიკა მობილიზებული. Მეფის კორონაციის მეორე დღეს გაერთიანებულ სამეფოში არაერთი ღონისძიება დაგეგმილი, მათ შორის უამრავი წვეულება და ლანჩი. კორონაციის სამოქალაქო ღონისძიებებს სამეფო ოჯახის წევრებიც დაესწრებიან. ედინბურგის ჰერცოგი და ჰერცოგინია კორონაციის დიდ ლანჩზე კრანლიში გამოჩნდებიან. საღამოს კი უინძორის სასახლეში კეითი ფერის, ლაიონელ რიჩის, თეგზეთის და სხვა ვარსკვლავების წარმოდგენაა დაგეგმილი, რომელიც BBC-ს პირდაპირ ეთერში გადაიცემა. Კულტურის მინისტრი და ეროვნული მუზეუმის დირექტორის მოადგილე სამუშაო ვიზიტით დანიაში იმყოფებოდნენ. გაიმართა შეხვედრა ბეილერის ფონდის დირექტორთან, რომელზეც შედგა ფიროსმანის შესახებ მომზადებული ვებგვერდის დემოვერსიის პრეზენტაცია. 4 მაისს დანიაში ლუიზიანას თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში ფიროსმანის გამოფენა გაიხსნა. დამთვალიერებელი 20 აგვისტომდე 52 ნამუშევარს ნახავს. დანიის შემდეგ ექსპოზიციას შვეიცარია უმასპინძლებს. Ლუიზიანას მუზეუმში, მსოფლიოს ამ ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ საგამოფენო სივრცეში ფიროსმანის გამოფენა წარმატებით გაიხსნა. ჩვენთვის საინტერესოა, ფიროსმანი გავიდეს ევროპაში არა მხოლოდ გამოფენის მიზნებისათვის, არამედ იმისთვისაც, რომ ჩვენ სანაცვლოდ მივიღოთ ჩვენი მუზეუმების და საკადრო რესურსის გაძლიერება. ჩვენ გავმართეთ ხანგრძლივი და ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა კულტურის მინისტრთან, ჩვენს კოლეგებთან საქართველოს ეროვნული მუზეუმიდან. ასევე მასში მონაწილეობდნენ ბეილერის ფონდისა და ლუიზიანას მუზეუმის წარმომადგენლები. ვისაუბრეთ თანამშრომლობის გაგრძელებაზე, ასევე ფიროსმანის ახალი ვებგვერდის შესახებ. ეს ვებგვერდი შეიქმნა კონსერვატორებსა და კურატორებს შორის პროფესიული გამოცდილების გაცვლისთვის და ჩვენი მუზეუმების თანამშრომლობისთვის. ვემზადებით შემოდგომაზე გამოფენის შვეიცარიაში. Цариაში გასაგრძელებლად. Ორფოლოს პოლიგონზე 62 ბატალიონმა საველი წვრთნა დაასრულა. საარტილერიო ბატალიონმა წვრთნების დასკვნით ეტაპზე შემაჯამებელი საბრძოლო სროლები განახორციელა. საჩვენებელ სროლებს 120 ძალების დასავლეთის სარდელი ბრიგადის გენერალი ესწრებოდა. სწავლების განმავლობაში ქვედანაყოფი ასრულებდა რამოდენიმე ტაქტიკურ დავალებებს, კერძოდ გადაადგილებას, თამოყრის რაიონის დაკავებას, საცეცხლე პოზიციების დაკავებას,
agretve batalionba, batareebis, shemadgelobit, kanakhortsiela. Trista, Ramis, Saule Bebi. Batalion Magana Horciela, Rogot Batare, Sase Batalion, Shemat Gelobashi, Srolebi, Srolebi, Shepasta, Dadebitat, Dakola Perida, Sruda, Ise Rogot Siho, Dagek Mili. Sugdici Sakartolos Eronulig Miris, Mami Alasania Spiusti Gaihsna, Biusti Europis Park, Shidaid Gasadat Gantas Abulia Eronulig Miris, Mirab Costalas, Gino Adamia Spiustabi. Asevatas Has Udzdot Hitlis Ajan Rebuta Memorial. Biusti Skarsin Ceremonias, Mami Alasania Sojakis Arabiad, Gubri, Helsuplevis Aromad Gilebi, Majoritar Deputate de Veteran, Bisak Meta, Sahunzifosam Sahuris Director Estrebune. Ami Alasanias, Dagurili, Sisli, Minda, Gaste, Sabuzueli, Misaru, Davidsko, Čuveni, Kogri, Susisklot, Gamtlianeva, Dan Miharjaru, Amheivanši, Schwagmire, Bisahevi, Arizdak, Idev Šeimateva, Esari, Didic, Amotskeba, Dan Miharjaru, Es Samotskeba, Daitsko, Zugdič. Esari, Nišnat, Udides, Madlire, Bisada, Madlire, Bisada, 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 Zugdici tradiția da amatilas, voicova poela, sacatul serului miris, biusnit. Tiene certrulă drva locațiaze saczau infrastructuris muța srigeba mim din areops. Proiecte abituale sine bzgzismu asfaltebas, rogurți daba tiene tis cucet zese municipalitatis ramdenime sopalși. Samușa obi adgobriu biugeti de ante regiune și gansa hurțelebeli proiecte abis fondi de apinestaba. Tianc municipalității activurat mim dinare o schoada schoasav si infrastructurul li proiecte bi, când s-a putrebit un dagin is no sagzau infrastructurul is moces rigeba, robot sam șemplu, a se vesa reabilitație sam șau bi, romel zirita dat adgilobri biuget i dan da region și când s-a horțiele bi proiecte bi, fondi dan finanț deba, s-a putrebit mișnalovan, i-am scaus sax proiecte bi, când horțiele bi, i-am s-a putrebit mișnalovan, i-am scaus leba scondes, un sap tot da confortul li gada adgile bi sa șua leba, ratkma unda scaus sax proiecte bi, lauga gzel deba, intens. Ce n-a clavim copiii davat ianeci, kerzot kusmos kuchaze, sada se activurat mi dinareos, saltom luxis, sa reputatio samușaubi, agnișnuli proiecti, horțiel de vasakartolos, regiunii și cansakartolos proiecte, bisfondidan, romelșic, șuidea sieta slarze metida i harjeba, samușaubi, tvena heuristin daitsko, da, mi-a clubit, ertitvis vadași, da sludeba. Taudoți zale biserte sagiari sot centri, scolis măsole obistum robden cățanis și măsole obistui sagiari sot centri sa aromadgele masa informații o briefingi gamartes viziti spargleb și samhedro sa medicină scolis e kime mădă piriad mașe madgeloba măsole obist pirovadi sa medicină dachmare obist teoriul da practicului mețadine obi ceautares. Taudoți zale bi sacartul o sagiari o scolis și a horțeles programa staudoți da usapt hoiba. Agnișul programului Chartul ia Kala Krustavis, Agagzaretli Sahelovis, Meru Sajaro Skola, Tresam Krustavis, Amestul Skola și Skola Mumas Pinzla, Agnișul Skolis Miate Klasis Mostaleps, Chatar Dameca Ineubebi, Taudacuda Usaptuhovis, Ete Čemadgenel Temaze, Piruel Dahmarebas. Prin Stalov, Cagas, Taudacuda Usaptuhovis, Zalian sa interesul Sagania, da, Agnișul Projectis Parglepșivat, n-am copit Vazian și da, Echlav, am copit Krtan și Sadat, Kaucent, Piruel Dahmarebis, ce se hebe informația. Pentru că au trăit Krtanici Sam Hedro Bazaze, Sadat, Vis Aulet, Turogor Gaucot, Adam, Ias Piruel Adi Dahmareba, Rogor și Ușerut, Sizhildena. Mustalov, Danaris, Talian, care au șinim, tu au sazri și trom. Mislim, da, interesne cartul lui Jarit. Sulisk peteva patriotul Amarda în Bașoepșie, le-a picat drevan de Luizdi, s-a țindarit neba, mi s-a ufumit interese, ar moci neba, tam Bașoep, cartul lui Samhedro, zale, vizite, taldați, vizite, usaptroievis, mimartulevit. Informația curierii, pirida pe referșii, ecusați, da, vrândă, trăviți.